Საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ბოლო რამდენიმე კვირა ომეგა ჯგუფის საქმე საქართველოს პოლიტიკური თუ ეკონომიკური დღის წესრიგის ერთ-ერთ ტოპ თემას წარმოადგენს. სხვადასხვა ფარული ჩანაწერების შემდეგ გუშინ ომეგა ჯგუფის მფლობელი ზაზა ოქუაშვილი სატელევიზიო ინტერვიუს გავრცელდა, რომელშიც ბიზნესმენი ირწმუნება, რომ იმდროინდელი ბიზნეს ომბუდსმენის გიორგი გახარიას ეწოლით TBC ბანკმა რამდენიმე კანონის დარღვევით გასცა ომეგას დირექტორებზე 4 მილიონი ლარი და ეს თანხა ბანკშივე მათ შეერაღებულმა პირებმა ჩამოართვეს, როგორც აღმასრულებელი ისე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ოქუაშვილის ინტერვიუს სერიალად აფასებენ და ბიზნესზე ზეწოლის ფაქტებს კატეგორიულად გამორიცხავენ. განცხადება გავრცელა TBC ბანკმაც. თელარა გელანტია ცდილობდა დღის განმავლობაში მეტი დეტალის გარკვევას. თელარა საღამომშვიდობის გისმენთ რა გარკვია. საღამომშვიდობის ბექა, დიახ, საქმის კურსის პროფილიდან გამომდინარე ჩვენი ინტერესის საგანს პირველ რიგში მის გარკვევა წარმოადგენდა რამდენადაა ჭეშმარიტება რუსთავიორთან. ინტერვიუში ბიზნესმენ ოქუაშვილის მონათხრობი. ძალიან მოკლედ რომ მოვუყვეთ მაყურებელს ისტორია. ინტერვიუს მიხედვით წინა მთავრობის პერიოდში ბიზნესმენის კომპანიისთვის მიყენებული ზარალი ახალმა ხელისუფლებამ 25 მილიონ ლარად შეაფასა. და პირადად ივანიშვილმა და მისმა ვიწრო გარემოცვამ ამ თანხის მიღებაში 4 მილიონი ლარი მოსთხოვა, ასე თქვა სამართლიანობის აღსადგენად. ბიზნესმენის მონაყოლის მიხედვითვე ამ თემაში იყო ჩართული ყოფილი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე, ოქუაშვილის დაქირავებული ლობისტი ლევან ყიფიანი, რომელიც ოქუაშვილის შეფასებით უკვე დღეს მთავრობის მოგზავნილი პირი აღმოჩნდა, თუმცა როგორც გავრცელებულია ინფორმაცია და ჩვენი ინფორმაციითაც ოქუაშვილი მას საკმაოდ სოლიდურ ხელფასს უხდიდა. მოკლედ იმ შეხვედრას, სადაც თამბაქოს მაგნატ ივანიშვილმა ფული მოსთხოვა, მისივე ინტერვიუს მიხედვით ესწრებოდნენ ივანიშვილის დეიდაშვილი, უჩა მამაცაშვილი, გიორგი გახარია და თავად ლევან ყიფიანი, როგორც ინტერვიუში იყო. დიახ, ოქუაშვილთან შეხვედრა დღეს ბიძინა ივანიშვილს დაადასტურა, მაგრამ კატეგორიულად უარყო 4 მილიონის მოთხოვნა და მოუწოდა ოქუაშვილს, რომ ამ შეხვედრის ჩანაწერის გამოქვეყნოს. დიახ, ბექა, ახალი ჩანაწერი ჯერ არ გამოქვეყნებულა, სადაც ასე ვთქვათ ისმის ივანიშვილის ხმა, მაგრამ გავრცელებული ინფორმაციით ოქუაშვილს ივანიშვილიც ყავს ფარულად ჩაწერილი. მოკლედ ისევ თემას რომ დავუბრუნდეთ, 4 მილიონი უნდა დაენახათ როგორც თავს ყველი, რომელიც რომ ცოტა დამშვიდებული იყვნენ ყვება ინტერვიუში ოქუაშვილი. სწორედ ამიტომ მისივე თქმით დაარსა შპს ოლიმპუსი ოფშორში და დირექტორებად დანიშნა თავისივე ხალხი. ალექსანდრე ხაჩიშვილი და დავით ფანქველაშვილი ჩვენ ბიზნეს რეესტრში გადავამოწმეთ და ნამდვილად არსებობს ეს კომპანია შპს ოლიმპუსი, რომლის დირექტორებიც აღნიშნული პირები არიან. კომპანია პანამაში არეგისტრირებული და მფლობელია კორპორაცია White Point Investments. შპს 2016 წლის 19 აპრილსაა რეგისტრირებული. ზაზა ოქუაშვილი ირწმუნება, რომ სწორედ ამ შპს ჩაურიცხა 4 მილიონი ლარი, საიდანაც შემდეგ 24 საათში TBC ბანკმა, რომელიც ოქუაშვილის თქმით იმყოფებოდა გიორგი გახარიას ეწოლის ქვეშ, დაიბარეს ბანკის ტოპ მენეჯმენტი ვახტანგ ბუცხრიკიდე და მამუკა ხაზარაძე და არასამუშაო საათებში 20 საათზე ბანკმა გასცა ეს თანხა. დღეს ტელეკომპანია იბერიამ გავრცელა მათი ინფორმაციით ამ გადარიცხვის დამადასტურებელი ქვითრებით, რომელიც 21 და 22 აპრილითაა დათარიღებული. კომპანია კი, როგორც უკვე ვთქვით, 19 აპრილსაა რეგისტრირებული და როგორც ომეგა ჯგუფის გენერალური დირექტორი აცხადებს, როცა ასეთი დიდი თანხის ქეშად გამოტანა ხდებოდა, TBC ბანკს უნდა გადაემოწმებინა, ვინ იდგა ოფშორში რეგისტრირებული კომპანიის უკან. ზაზა ოქუაშვილი საუბრობდა და რომელსაც ესწრებოდა მისი კომპანია, რომელსაც გახსნის ანგარიშ, ნებისმიერი იურიდიული პირი ბანკში, ბანკი ვალდებული არის, რომ გადაამოწმოს, ვინ არის ამ კომპანიის უკან. და პირველი რეგისტრაციიდან პირველი 90 დღის განმავლობაში ნებისმიერი ტრანზაქცია ექვემდებარება ასეთ მონიტორინგსა და აუდიტს. დაიმახსოვრეთ კარგად, 19 აპრილს მოხდა კომპანიის რეგისტრაცია, თანხის გატანა მოხდა 21 და 22 აპრილს. თავის მხრივ TBC ბანკი ზაზა ოქუაშვილის მიერ გუშინ გაკეთებულ განცხადებას საპასუხო მწერლობითი განცხადებით გამოეხმაურა. ბატონი ოქუაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით TBC ბანკი განმარტავს, რომ ბანკში ყველა ტრანზაქცია სრულდება სამუშაო საათებში, კლიენტის ანგარიშების გახსნისა და წარმოების ყველა წესის დაცვით. TBC ბანკს გააჩნია კანონიერი ვალდებულება დაიცვას კლიენტის პერსონალური მონაცემები და საბანკო საიდუმლოება, ამიტომ ბანკის მხრიდან დაუშვებელია კონკრეტული ტრანზაქციისა და კლიენტის შესახებ დეტალების გასაჯაროვება. TBC ბანკი მიმართავს ყველა სამართლებრივ ზომას აღნიშნული ცრუ ინფორმაციის მასშტაბირების საპასუხოდ.
როგორც მოვისმინეთ, TBC ბანკში კანონის გვერდისავალი ტრანზაქციის განხორციელებას კატეგორიულად უარყოფენ, მაგრამ ფაქტობრივად არც ადასტურებენ, არც უარყოფენ იმას, საერთოდ ქონდა თუ არა ადგილი შპს ოლიმპუსის ანგარიშიდან 4 მილიონი ლარის გატანას, რადგან როგორც ბანკში აცხადებენ, ეს კონფიდენციალური ინფორმაცია. ამის შემდეგ კიდევ ერთი კითხვით მივმართეთ დღეს TBC ბანკს, კერძოდ გვაინტერესებდა თუ მიაწოდა ბანკმა ფინანსური მონიტორინგის სამსახურს ამ გადარიცხვაზე ინფორმაცია. რაზეც ბანკში გვითხრეს, რომ ყველა განაღდებაზე, ასე ვთქვათ, გაქეშებაზე, რომელიც 30,000 ლარზევითა ინფორმაციას გზავნიან შესაბამის სამსახურში, ვინაიდან ამას კანონი ავალდებულებთ. დღის განმავლობაში ჩვენ შევეცადეთ ფინანსური მონიტორინგის სამსახურისგანაც მიგვეღო კონკრეტულ კითხვებზე პასუხები, მაგალითად, ქონდა თუ არა 4 მილიონიან ტრანზაქციას ადგილი 2016 წლის აპრილში, იმ თარიღებში, რაზეც ინტერვიუზეა საუბარი, ასევე ქონდა თუ არა ამაზე ინფორმაცია TBC ბანკისგან, ფინანსური მონიტორინგის სამსახურს დაინტერესდა თუ არა 2 დღის წინ რეგისტრირებული კომპანიიდან 4 მილიონის გაქეშების მიზეზებით ეს სამსახური და ასე შემდეგ, მაგრამ მთელი დღის განმავლობაში ფინანსური მონიტორინგის სამსახურში ზარებზე არ პასუხობდნენ, ვიცით მხოლოდ ის, რომ სამსახურის დირექტორი ვალერიან ხასაშვილი საქართველოში არ იმყოფება, ამიტომ ოფიციალურ მეილზე მივწერეთ და თუ გვიპასუხეთ საქმის კურსში მაყურებელს აუცილებლად ჩავაყენებთ. უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის აღკვეთის ხელშეწყობის კანონის მიხედვით კი არანაკლებ 6 წლის განმავლობაში მონიტორინგის სამსახურმა უნდა შეინახოს ინფორმაცია ანგარიშგებაზე, ამიტომ წესით უნდა გქონდეთ შესაბამისი დოკუმენტაცია ამ სამსახურში. იმედია, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური გამოვა ხაზზე და მან მეილით ან იმედი ვიქონიათ ბექა, რადგან კითხვა ძალიან ბევრია და არა მხოლოდ 4 მილიონი ლარის განაღდებაზე, არამედ იმაზე, ვინ წაიღო შემდეგ რეალურად ეს თანხა. ზაზა ოქუაშვილმა ინტერვიუში ახსენა გუშინ საქართველოს ბანკი და ირაკლი გილაურიც, როგორც მისი თქმით, ივანიშვილის მიერ გამოჭერილი ბიზნესმენი. დღეს კი ომეგა ჯგუფის მფლობელის განცხადებას კიდევ ერთხელ გამოეხმაურა საქართველოს ბანკი. საქართველოს ბანკი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკის მიმართ ომეგა ჯგუფს აქვს დავალიანება, რომელიც ჯამურად 84 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. ომეგა ჯგუფი ბანკის მიმართ ვალდებულებებს 2016 წლიდან მოყოლებული არ ასრულებს და ამ დავალიანებასთან დაკავშირებით სასამართლოში მიმდინარეობს დავა. ომეგა ჯგუფის წარმომადგენლები მისგან მიმართული ქმედებებით მაქსიმალურად ცდილობენ სასამართლო პროცესის გაჭიანურებას. ამასთან ომეგა ჯგუფის დამფუძნებლის და მფლობელის ზაზა ოქუაშვილის მცდელობა ორ კერძო კომპანიას შორის სამართლებრივი დავა გადაიყვანოს პოლიტიკურ ჭრილში საქართველოს ბანკისთვის მიუღებელია. საქართველოს ბანკი კვლავ გამოიყენებს დავალიანების ამოღების მის ხელთ არსებულ ყველა სამართლებრივ შესაძლებლობას. სოციალურ ქსელში დღეს გაჩნდა კითხვები, ქონდა თუ არა საქართველოს ბანკის კლიენტის ვალდებულებაზე საჯარო ინფორმაციის გავრცელების უფლება. სპეციალისტების განმარტებით, ვინაიდან განცხადებაში მხოლოდ ომეგა ჯგუფი იყო ნახსენები და არა მასში შემავალი რომელიმე კონკრეტული კომპანია, ამიტომ კანონდარღვევას ადგილი არ ქონია. მოკლედ, იბერია ჯგუფის თემა საკმაოდ მრავალწახნაგიანია და საკმაოდ ბევრი სახელით და გვარით, ამიტომ ხელისუფლების მხრიდან წამოსული ერთიანი მესიჯ ბოქსი, რომ სერიალ თან გვაქვს საქმე, არც ისე მყარად გამოიყურება. უშუალოდ 4 მილიონი ლარის განაღდების კანონიერების თემა საქმის კურსი კიდევ დაუბრუნდება, რადგან თუ 4 მილიონის გატანა საერთოდ ჰქონდა ადგილი, ამაზე ფინანსური მონიტორინგის სამსახურს ინფორმაცია უნდა გააჩნდეს. და თუ ეს დადასტურდა, შემდეგ უკვე არანაკლებ საინტერესოა, ვინ წაიღო 4 მილიონი სახლში. ასევე ისიც, თუ ბიზნესმენმა ოქუაშვილმა, როგორც თავად ამბობს, სათაგურში ყველი ისე დადო ეს 4 მილიონი ოფშორში რეგისტრირებულ კომპანიაზე, რატომ მქონდა იმედი, რომ თუ იმ დღეს ვერ გაიტანდნენ თანხას, სხვა დღეებში არ აიძულებდა ივანიშვილის ახლო გარემოცვა ოქუაშვილის ხალხს 4 მილიონის განაღდებას. მოკლედ, კითხვა ძალიან ბევრია, პასუხები კი არც ისე სრული, როგორც ხაბობა, ეს იყო თელარეგელანტიო, ვემშვიდობებით მას. უქნიან თუ არა ქართული ბანკები თიშში შემოვალ კომპანიებს გარკვეულ დაბრკოლებებს საბანკო ოპერაციების დროს და არის თუ არა რეალურად რისკის შემცველი კომერციული ბანკებისთვის ასეთ კომპანიებთან საბანკო საქმიანობის წარმოება. ამ კითხვებზე სამწუხაროდ დღეს ბანკებისგან პასუხი ვერ მოვისმინეთ, თუმცა მოდით ვნახოთ სხვა დაინტერესებული თუ მოქმედი პირების შეფასებები აღნიშნულ თემაზე. ელენე ჩომახიძე მუშაობდა სიუჟეტზე. თავის
თავისუფალ ინდუსტრიულ ზონების კომპანიებს ბოლო პერიოდში შემიძლია ვთქვა ეს არ არის რაღაც გრძელვადიან პერიოდში გაწეული. ბოლო პერიოდში არის ეს ტრენდი, რომ ზუსტად თავიანთი საერთაშორისო ფინანსური ოპერაციების კუთხით ექმნებათ გარკვეული წინააღმდეგობები. არის თუ არა კომერციული ბანკებისთვის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის კომპანიების საქმიანობა მაღალი რისკის შემცველი და რამდენად გამართლებულია მათი მხრიდან თიზის კომპანიებისთვის გარკვეული ბარიერების წარმოქმნა. საერთაშორისო სავაჭრო პალატის საგადასახადო კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ თავისუფალი ინდუსტრიული ზონების კომპანიებთან მიმართებით მოქმედი ბანკების სკეპტიკურმა დამოკიდებულებამ ბოლო პერიოდში ტენდენციის სახე მიიღო. გაფრინდაშვილის შეფასებით, კომპანიების მიმართ ბანკები ისეთ მოთხოვნებს აყენებენ, რის შესრულებაც პრაქტიკულად შეუძლებელია და ეს ყველა იმ ძირითადი და დომინანტი ბანკის მიერ ხდება, რომელიც საქართველოს ბაზარზეა წარმოდგენილი. გარკვეული წინააღმდეგობების არსებობას ადასტურებს ქუთაისის თიზის აღმასრულებელი დირექტორი. სოსო ნიბლაძის განმარტებით, ისეთ კომპანიებზე, რომლებსაც საქართველოში არანაირი ბაზა არ გააჩნიათ, ბანკების მხრიდან განსაკუთრებული ყურადღებაა გამახვილებული და საბანკო ოპერაციების დროს მათგან დამატებით დოკუმენტაციას ითხოვენ. რაც ნიბლაძის აზრით, ერთი მხრივ გამართლებულია, თუმცა თიზის კომპანიების საქმიანობაში რისკ ფაქტორების არსებობას გამორიცხავს და ცალსახად არ ეთანხმება ამ მიზეზით მათ დისკრიმინაციულ პოზიციაში ჩაყენებას ბანკების მხრიდან. წინააღმდეგები ვართ იმისი, რომ თიზი იყოს შეფასებაში რაღაცა უფრო რისკის მაყრებელი, ვიდრე საქართველოში რეგისტრირებული თოვლებრივი კომპანია. ბანკებში შესაძლებელია ჰქონდეს წარმოდგენა, რომ თიზის კომპანია თიზის კომპანია უფრო მეტ რისკს შეიცავს, ვიდრე საქართველოში რეგისტრირებული კომპანია. რეალურად თიზის კომპანია საქართველოში რეგისტრირებული კომპანია განსხვავება უბრალოდ ერთია, რომ ოდნავ შედარებით ოდნავ გაუმჯობესებული საგადასახადო რეჟიმი აქვს თიზის კომპანიას. მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ აძლევს ბანკს იმის უფლებას, რომ ჩათვალოს, რომ თიზი ზოგადად არის რისკი. სოსო ნიბლაძის თქმით, საქართველოში მოქმედი თიზები ძალიან დიდ ენერგიასა და ფინანსურ რესურსს ხარჯავენ იმისთვის, რომ უცხოური კომპანიები მოიზიდონ და საქართველო ეტაპობრივად სავაჭრო და ლოგისტიკურ ჰაბად გადაიქცეს მსგავსად დუბაისა. ამისათვის კი ქუთაისის თიზის აღმასრულებელი დირექტორის თქმით, არსებული კანონმდებლობის შეცვლა და დახვეწა აუცილებელი. კანონმდებლობა არის მოძველებული და არის სამუშაო აუცილებლად. პრობლემა არის უკვე 4%-იანი გადასახადი, რომელიც იბირებს ასე იგი წარმოებას დეველოპერს, ასე თქვა, ის შენებლობის ხარჯებს. იმიტომ რომ 4% ედება ყველა პროდუქციას, რომელიც შექმნილია საქართველოსთან თიზში. ეს არ არის მნიშვნელობა, ეს არის ნედლეული ძირითადი საშუალება, საექსპორტო საშუალება თუ ასე შემდეგ. თიზების განვითარებისთვის ჩვენ თუ თulit რომ ქვეყანას სჭირდება თიზები, შესაბამისი კანონმდებლობაც უნდა იყოს. არსებული საბანკო გართულებების კვალდაკვალ თიზები მზად არიან ეფექტიანი კოორდინაციისა და გამჭვირვალობის მისაღწევად მაქსიმალურად მჭიდროდ ითანამშრომლონ კომერციულ ბანკებთან და ყველა შესაბამის უწყებასთან. საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის შემდეგ დადგინდა, რომ საქართველოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის მფლობელი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები ან სახელმწიფო უნდა იყვნენ. კონსტიტუციაში, რომელშიც საბოლოო ცვლილებები მიმდინარე წლის მარტში შევიდა, ჩაიწერა, რომ გამონაკლისის შემთხვევები შეიძლება დადგინდეს ორგანული კანონით. ორგანული კანონის მიღებას კი უკვე თვეები ელოდება კერძო სექტორი. უნდა ითქვას, რომ მის შემუშავებაში აქტიურ ჩართულობას თავის დროზე ინვესტორთა საბჭოც ითხოვდა, შენიშვნები ჰქონდა ბიზნეს ომბუდსმენსაც. საქმე ისაა, რომ ახალი კანონის ამოქმედებამდე უცხოელებზე მიწის მიყიდვაზე ქვეყანაში მორატორიუმია გამოცხადებული, რამაც როგორც პარლამენტშიც აღნიშნავენ, პრობლემები უკვე შექმნა. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება თემის დეტალებით. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის პროექტი მომზადებულია, მისი ავტორი პარლამენტის წევრი ოთარ დანელია. კანონპროექტის ის ვერსია, რომელიც BMG-მ მოიპოვა, პარლამენტში ოფიციალურად შესული ჯერ არ არის, თუმცა მისი განხილვა სპეციალისტებს შორის უკვე მოხდა. კანონპროექტით განსაზღვრულია იმ პირთა წრე, რომლებსაც შეუძლიათ საქართველოში მიწას ფლობდნენ. შედეგად, მიწის ფლობელი შეიძლება იყოს სახელმწიფო საჯარო სამართლის იურიდიული პირი. საქართველოს მოქალაქის საკუთრებაში შეიძლება
შეიძლება იყოს მიწა, ასევე საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირი თუ იურიდიული პირის დომინანტი პარტნიორი არის ბენეფიციარი მესაკუთრე. აქვე განმარტავ, რომ კანონპროექტს შემოაქვს ორი ახალი ცნება, ბენეფიციარი ანუ საბოლოო მესაკუთრე, რომელიც შესაძლოა მხოლოდ იყოს სახელმწიფო ან საქართველოს მოქალაქე. დომინანტი პარტნიორი ეს არის საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირის პარტნიორი, რომელსაც ეკუთვნის კომპანიის 50%-ზე მეტი. ანუ გამოდის, რომ საქართველოში მიწის ფლობის უფლება აქვს ან საქართველოს მოქალაქეს, ან კომპანიას, სადაც 50%-ზე მეტი წილი ეკუთვნის საქართველოს მოქალაქეს. თუმცა სალომე, როგორც ვიცით, დაშვებულია გამონაკლისები უცხოელებისთვის, რეალურად ამ კანონის ფუნქციაც ესაა. კანონპროექტის ამ ვერსიით რა შემთხვევაში შეუძლია საქართველოში უცხოელი ფლობდეს მიწას? მართალია, ბექა, სწორედ კანონი ადგენს, რა შემთხვევაშია შესაძლებელი უცხოელის მიერ საქართველოში მიწის ფლობა. უნდა ითქვას, რომ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის, კომერციული ბანკის, მიკროსაფინანსო და სადაზღვევო ორგანიზაციების მიმართ არ ვრცელდება შეზღუდვები. კანონპროექტის მიხედვით უცხოეთის მოქალაქე შესაძლოა ფლობდეს მიწას, თუ მიწა მიიღო მემკვიდრეობით, ან სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე წარმოეშვა მართლზომიერი მფლობელობის უფლება. ამ მიმართულებით არის საინტერესო დეტალი, როგორ უნდა მოიპოვოს პირმა მართლზომიერი მფლობელობის უფლება. მის მისაღებად უცხოეთის მოქალაქეს საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება დასჭირდება. ამისთვის კი ის მთავრობას საინვესტიციო გეგმას წარუდგენს. თუ გეგმით გათვალისწინებული პირობები არ შესრულდება, უცხოეთის მოქალაქე ვალდებულია 1 წლის ვადაში გაასხვისოს მიწის ნაკვეთი. უცხოელს, რომელსაც გააჩნია მუდმივი ცხოვრების ან საინვესტიციო ბინადრობის ნებართვა, ვალდებულია 2 წლის განმავლობაში გაასხვისოს მიწა, გარდა საკარმიდამო მიწის ნაკვეთისა, თუ არ დაამუშავებს ამ მიწას. საინტერესო რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ პირი ვერ მოახერხებს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისებას? ამ შემთხვევაში მან ვადის გასვლიდან 1 თვეში უნდა მიმართოს ეკონომიკის სამინისტროს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის სახელმწიფო საკუთრებაში გადასვლის მიზნით. კანონპროექტის მიხედვით, თუ პირი არ ეთანხმება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის სახელმწიფო საკუთრებაში გადასვლის პირობებს, ანუ მაგალითად ფასს, მას მიწა ჩამოერთმევა. ანუ მიწის მფლობელი იძულებული ხდება დათანხმდეს სახელმწიფოს პირობებს. აქვე არის კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, თუმცა ეს არა მხოლოდ უცხოელებს, არამედ ყველა სასოფლო-სამეურნეო მიწის მფლობელს ეხება, თუ თქვენს საკუთრებაში არის 1 ჰექტარზე მეტი მიწის ფართობი და მისი ნაწილის გაყიდვა გინდათ, ამას სახელმწიფოს თანხმობის გარეშე ვერ გააკეთებთ. სახელმწიფოს არგუმენტია, რომ მიწის რეფორმის შედეგად მიწის მცირე ნაკვეთებად ფრაგმენტაცია მოხდა, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს მის ეკონომიკურ სარგებლიანობას. ამიტომ მათი თქმით აუცილებელია მიწების კონსოლიდაცია, თავიდან იქნეს აცილებული დამატებითი ფრაგმენტაცია. კანონპროექტის მეათე მუხლი კი ეხება სასოფლო-სამეურნეო მიწის უპირატესი შესყიდვის უფლებას. შედეგად სასოფლო-სამეურნეო მიწის თანამესაკუთრეს აქვს მიწის უპირატესი შესყიდვის უფლება. ანუ თუ თქვენ საზიარო მიწის გაყიდვა გსურთ, პირველ რიგში მისი ყიდვა თქვენს თანამესაკუთრეს უნდა შესთავაზოთ. სალომე, საინტერესო შეზღუდვები, რომლებიც უცხოელებთან დაკავშირებით ახსენე, გავრცელდება თუ არა უკვე საკუთრებაში არსებულ მიწებზე? ბექადიახ, გავრცელდება. გარდამავალი დებულებებით დარეგულირებულია ის ვადები, რომლებშიც პირებმა, რომლებიც ამ კანონით განსაზღვრულ კრიტერიუმებს ვერ აკმაყოფილებენ, უნდა გაასხვისონ სასოფლო-სამეურნეო მიწები. კერძოდ, უცხოელებისთვის აღნიშნული ვადაა 2 წელი, ხოლო მათი დომინირებული მონაწილეობით შექმნილ იურიდიულ პირებს ეძლევათ 1 წლიანი ვადა, რათა მიმართონ საქართველოს მთავრობას საინვესტიციო გეგმით. კარგი, როგორც ვიცით, ასევე არსებობს გარკვეული შეზღუდვები სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უზრუნველყოფის საშუალებად გამოყენებასთან დაკავშირებით. რა წერია ამ მიმართულებით კანონპროექტში? დიახ, ბექა, ამ მიმართულებითაც არის შეზღუდვები. კანონის პროექტის მიხედვით დაუშვებელია სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უზრუნველყოფის საშუალებად გამოყენება უცხოელის ან და საზღვარგარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირის სასარგებლოდ. ასევე იკრძალება იურიდიული პირის მიერ წილის იმოდენობით გაყიდვა, რომლის შედეგადაც წილის 50%-ზე მეტი შესაძლოა გახდეს უცხოელი ან უცხოური საწარმო. კანონის პროექტით ასევე გათვალისწინებულია ერთი სიპისა და ერთი ახალი ფონდის შექმნაც საქართველოს მიწის ბაზრის რეგულირების, მიწის გამოყენებისა და დაცვის, მიწის ხარისხის გაუმჯობესების ღონისძიებათა დასაფინანსებლად საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში იქნება საქართველოს საადგილმამულო ფონდი. პროექტის თანახმად მიწის მიზნობრივი დანიშნულების ცვლილებისა და სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის კატეგორიის ცვლილების თაობაზე გადაწყვეტილებას იღებს ახალი სიპი, მიწის მდგრადი განვითარებისა და მიწათსარგებლობის მონიტორინგის ეროვნული სააგენტო.
დიდი მადლობა. ეს იყო სალომე მეცხვარიშვილი, რომელმაც ძირითადი დრაფტი გაგვაცნო, რომელიც ორგანულ კანონს ეხება მიწის ქართული მიწის შესახებ. განვაგრძობთ ეთერს არქიტექტორებს მომავალ წლიდან შესაძლოა ახალ სამართლებრივ გარემოში მოუწიოთ მუშაობა. ამის საფუძველი არქიტექტორთა საქმიანობის შესახებ კანონი იქნება, რადგან თავად არქიტექტორთა კავშირმა მუშაობა უკვე დაიწყო. თუმცა არ არის გამორიცხული მთავრობამ კანონპროექტის საკუთარი ვერსია დაწეროს და ის პარლამენტში წარადგინოს. ამ ეტაპზე არსებული დოკუმენტი არქიტექტორებისთვის სერტიფიცირების სისტემის შემოღებას და შესაბამის საკვალიფიკაციო მოთხოვნებს ითვალისწინებს. თემას დავით ჯალღონი განაგრძობს დავით აღმოჩნდება. საღამო მშვიდობისა, დავიწყოთ იმით, რომ ახალი სამშენებლო კოდექსის მიხედვით 2020 წლიდან საქართველოში სერტიფიცირებული არქიტექტორები უნდა იყვნენ, ამიტომ დაინტერესებულებმა სამართლებრივი ჩარჩოს ჩამოსაყალიბებლად უკვე დაიწყეს მუშაობა. პირველები ამ მხრივ არქიტექტორთა კავშირის წევრები აღმოჩნდნენ მათი კანონპროექტის მიხედვით, იმისთვის რომ დამოუკიდებელმა არქიტექტორმა, რომელსაც ბიუროს ან სტუდიის გახსნა სურს პროფესიული საქმიანობის განხორციელებისთვის სერტიფიკატი მიიღოს, რამდენიმე ძირითადი მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილოს. მათ შორის საჭიროა მაგისტრის ხარისხი, სამწლიანი პროფესიული გამოცდილება, სატესტო გამოცდის ჩაბარების დამადასტურებელი დოკუმენტი და ასე შემდეგ. რაც შეეხება სერტიფიკატს, ეს დამოუკიდებელმა საჯარო სამართლის იურიდიულმა პირმა უნდა გასცეს, რომელიც შესაძლოა არქიტექტორთა პალატის დასახელებით შეიქმნას. მოვუსმინოთ კანონპროექტის ავტორს. ეს უნდა იყოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი აუცილებლად და სადაც წარმოდგენილი შეიძლება ესეთი კომისიის ან საბჭოს პრინციპით შეიძლება წარმოდგენილი იყვნენ პროფესიული საზოგადოების წარმოადგენლებიც. კანონი გაწერს ამ კრიტერიუმებს, რომელიც კანონის შემდეგ რომელიც პროფესიული გაერთიანებას დააკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს, ისინი აუცილებლად ჩართული იქნება. აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ავა თუ კარგად ჩვენი კავშირი არის 85 წელი უსრულდება სულ მალე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც კანონპროექტშია მოცემული, არქიტექტორების პროფესიული საქმიანობის სავალდებულო დაზღვევას ეხება. როგორც დავით აბულაძე ამბობს, შესაბამისი თანხა ამ სადაზღვევო მომსახურებისთვის თავად არქიტექტორმა უნდა გადაიხადოს და ამ გზით დააზღვიოს ის რისკები, რაც პროექტის გაკეთების შემდეგ შეიძლება აღმოჩნდეს. პრაქტიკაში შეიძლება ეს იყოს კონკრეტული, ინდივიდუალური, ესა თუ დაუშვათ მე საფრთხე შეიძლება დაო პროექტი იმდაგვარი, სადაც განათებულების და ინსტალაციის სანიტარული ნორმები არ არის დაცული და მასში გარემო არაჯანსაღი აღმოჩნდა ცხოვრებისათვის. რატომ არის კარგი დაზღვევა? დაზღვევას თქვენ ვერ მოიპოვეთ ისე თუ კვალიფიციური ორგანო თქვენი კვალიფიკაციის შესახებ დოკუმენტი არ გასცა. თქვენ ამას ვერ მოიპოვეთ იმის გარეშე თუ თქვენ კვალიფიკაცია არ გაქვთ. რამდენად კრიტიკულია დღეს პროფესიულ წრეებში და სამშენებლო პრაქტიკაში არქიტექტორის კვალიფიკაციის საკითხი, ამის შესახებ ჩვენ ერთ-ერთ დეველოპერს ვესაუბრეთ. ბეჟან წაკაძე ამბობს, რომ არის შემთხვევები, როცა ობიექტის პროექტი თანამედროვე რეგულაციებს არ პასუხობს, რადგან არქიტექტორს შესაბამისი ცოდნა არ აქვს, რაც სამშენებლო კომპანიის ხარჯებს ზრდის. არქიტექტორი რომ ქმნის არქიტექტურულ ნახაზს და ის პროექტს ამზადებს, მან აუცილებლად უნდა იცოდეს და გამოცდილება ჰქონდეს რატო. ზოგი ისეთ რაღაცა შეიძლება გააკეთოს, დახატო, არქიტექტურა პირველ რიგში და უნდა შექმნა რაღაც პროექტი და შემდეგ ეს უნდა განახორციელო. ხშირია ხოლმე შემთხვევა, როცა ჩვენ გადაკეთება გვიხდება, იმიტომ რომ კონსტრუქციულად იმის გადაწყვეტა ძალიან რთული ხდება. ასევე უნდა იცოდეს ეხლა გამოსული 51 დადგენილება, ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების საკითხები, ვარ შეიძლება 15-20 სართულიანი სახლი ააშენოს და ერთი კიბის უჯრედი დადოს, იმიტომ რომ 51 დადგენილება მოითხოვს, რომ იქ უნდა იყოს 2 კიბის უჯრედი. ასეთ ნიუანსებში აუცილებლად უნდა ერკვევოდეს. ზოგადად რამდენად რთულია ისეთი არქიტექტორის მოძიება, რომელიც სამშენებლო სტანდარტების დაცვით შეადგენს პროექტს. საკითხი, როგორც არქიტექტორთა კავშირში ამბობენ, კრიტიკულია, რადგან არიან არქიტექტორები, რომლებიც ძალიან იაფად არასაბაზრო ფასადს თავაზობენ თავიანთ მომსახურებას მომხმარებლებს, რაც პროექტის ხარისხზე აისახება. ამიტომ დავით აბულაძეს აქვს ინიციატივა, რომ კანონმდებლობით დადგინდეს არქიტექტორის მომსახურების ქვედაზღვარი, რაც არა არქიტექტორთა საქმიანობის შესახებ კანონში, არამედ სხვა დოკუმენტში უნდა გაიწეროს. ჩვენ მუშაობთ, რომ შევმუშაოთ მინიმალური სახონორო სისტემა, რომლის ასე თქვათ, ქვემოთ ჩავთვლით, რომ პროდუქტი არის, ასე თქვათ, არ შეიძლება, ხო არის რაღაც, რომლის ღირებულების მიღმა არ შეიძლება ესე თუ ის სერვისი განახორციელო კვალიფიციურად. ეს არსებობდა 99 წლის ზოგადი სახელმწიფოს მიერ მიღებული, ფასდაკრებული არ გაუქმებულა ჯერ.
ჯერჯერობით ისედაც გვაქვს დაახლოებით ასე შეიძლება ჩვენ დავერთავთ. არქიტექტორების მომსახურების მინიმალურ საფასურზე საუბარი ჯერ მაინც ადრეა, რაც შეეხება სერტიფიცირებას. არქიტექტორთა კავშირი კანონპროექტს პარლამენტს ალბათ ამ თვის განმავლობაში წარუდგენს და გავიგებთ, რამდენად გაიზიარებს საპარლამენტო უმრავლესობა თავად პროფესიული კავშირის იდეებს. და აქვე ვიდრე დაგემშვიდობებით არქიტექტორებს პროფესიულ დღეს მივულოცავ, რომელსაც ისინი უკვე 1996 წლიდან აღნიშნავენ. მადლობა დავით, მეც უერთდები ცხადია მილოცავს. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურეთ. ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.